მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პაატა სპეშალ გეიმერი. ამ ვიდეოში იხილავთ ზომბი აპოკალიფსის მერვე ეპიზოდს. დაალაიქეთ ეს ვიდეო და ასევე გამოიწერეთ არხი. ახლა კი დავიწყოთ ვიდეო. ერთი სიტყვით, ჩემი ძმა წასული არის. ცხოველები მოინადიროს პატარა საჭმელი და პატარა ფერმა რო ავაშენოთ. ფერმა გვაქვს, მაგრამ ცხოველები ასე თუ ისე ცოტა გვყავს, რადგან ჩვენ უკვე მოსახლეობას დაგვემატა და ერთი სიტყვით მალე შეიძლება შიმშილიც დავიწყოთ. რა ხდება? რა შიმშილი? არაფერი, ნიკა, არაფერი. არ დამიმალო, მითხარი. კაი, ხო, ცხოველები გველევა ასე თუ ისე. ვაიმე, ძალიან ცუდი. ერთი ორი დღე ვიშიმშილებთ, მაგაზე არაა პრობლემა, მაგრამ დიდხანს ეგრე ვერ გავქაჩავთ. რამე უნდა ქნათ, ძმებო. ჩვენ გვაქვს თქვენი იმედი, შენი და შენი ძმის იმედი გვაქვს და იმედია, იმედებს არ გაგვიცრუებთ. არა, კაცო, არ გაგიცრუებთ იმედებს. საჭმელს მალე მოვიტანთ, გვპირდებით. კარგი. კარგი, ნიკა. აგე კიდე ერთი მოსახლე დარბის და ეს არის ჩვენი ფერმა, პატარა ფერმა ავაშენეთ და კიდე რაც არ მithქვამს. ჩვენ დავიჭირეთ ერთ-ერთი ბოროტი ადამიანი, რომელიც მოსდევდა ამ მოსახლეს, ნაჯახით მოსდევდა და დავიჭირეთ, გავთიშეთ და აქ გალიაში შევამწყვდიეთ და აი ესე არის გალიაში არის და გამომიშვი, გაგანადგურებ, მალე გაგანადგურებ იცოდე. ვერ გამანადგურებ, ვერა. შენ გირჩევნია მოეშვა მაგდენ ბლატაობას და დაჯობია რომ უკან დაიხიო. კაი, კაი. მატონო და ხო და ერთი სიტყვით კანიბალსაც შეეხება. კანიბალი ორი დღეა ვაშიმშილებთ და უკვე შია და მე მაინც გაგანადგურებ. ვერ გამანადგურებ, ტყუილა, ნუ ხარ ეგრე. ჩვენ მალე უკვე აირონ გოლემებსაც დავამაგრებთ დაცვაში და შენ უკვე ვეღარ გაიქცევ. ჩათვალე რომ შენი საქმე წასულია. ახლა კიდე ავიდე. პატა. გისმენთ რა ხდება? ჩემი ძმა სადაა ამდენი ხანი? არ ვიცი, წასული არის და იმედია მალე მოვა. იმედია. ნეტა ისე ჩემი ბაბუა ცოცხალია. ბაბუის მოძებნა მინდა. საინტერესოა ბაბუა ჩემი როგორ არის? სად არის ამდენი ხანი? რა ხდება? რა ხმა იყო? აქედან მოვიდა ხმა. ვაიმე, რაღაც ხმა იყო. მალე შევიდე სახლში. ვაიმე რა, ველჯარის შევიდა და შევიდე აბა ერთ რა ხდება? რა ხმებია? ვაიმე, აქ რა ხდება? აქ რა ხდება? არ გავგიჟდე. აქ რა ხდება? რა ხვრელია? ვაიმე, ჯანდაბა. ერთი სიტყვით კანიბალი გაიქცა და ძალიან დავიძაბე. ძალიან ვნერვიულობ. სად წავიდა ერთი უნდა გავარკვიო. ძალიან საინტერესოა სად წავიდა ეს კანიბალი. იქ რაღაც ხვრელი იყო მგონი და მანდათი შევამოწმო რა ხდება აბა. აქედან გაიქცა. აქედან გაიქცა ეს მაიმუნი და აქედან ნაკვალევი ჩანს. მაინც გაგანადგურებ კანიბალო. ამ სახლში იქნება ნეტა შესვლი, აბა შევამოწმო. ვა ვაიმე! ზომბი! გავანადგურე. აქ. ეგ არის, გავანადგურე ზომბი, რასაც ქვია. ვა, აქ რა ხდება? აქ ზომბი არის! ჯანდაბა გავანადგურო, მოდი ზომბო. ნადგურებ, მოდი აქ. აბა რა, გავანადგურე. კი ბატონო. ნუ ახლა მოდი დაველოდები სახლში ამ კანიბალს. დიდი მადლობა რომ ეს სახლი მაჩუქე. ძალიან მშვენიერია. თავიდან დანგრეული კი იყო, მაგრამ ეხლა ძალიან კარგია. კარგი, შევალ სახლში. არაფრის კაცო, რისი მადლობა, მე ხო იცი სულ გვერდში გიდგავარ ძმაო. ის ბაზა ჩვენ არ ავაშენეთ. არ არის ძმაო პრობლემა. თუ რაღაც დაგჭირდა მე აქა ვარ ძმაო. მადლობა ჯონი, შენი იმედი ყოველთვის მქონდა და ასეც იქნება. კარგი აბა შენ იცი. მშვიდობიან საღამოს გისურვებ. აი აბა, შენიც. როზე გაიღვიძე და ადექი. როზე, რაც გაქვს ყველაფერი დაყარე. ვაიმე გამიჩალიჩა! რო არ დაუყარო, ეგრევე ისრას მესვრის, ამიტომ როზე ყველაფერი დაყარე ჯერ, რაც გაცვი. არა, ეგ გამაკლდა. ახსენი და ჩადი დაბლა. კაი ჩავალ. ვაიმე ჩამაგდო აქ დამამწყვდია ჯანდაბა. ყველაფერი შემომიტრიალდა. ჯანდაბა ძალიან ვნერვიულობ, ვაიმე, აქ უკვე ვეღარ გადავრჩები. ამის შანსები უკვე ძალიან დაბალია. ჯანდაბა. ეს ღა მაკლდა. არა უშავს. ესე იგი მეგობრებო, ეს იყო ზომბი აპოკალიფსის მერვე სერია. თუ ეს ვიდეო ავა 10 ლაიქზე, გაგრძელება იქნება და გამოვა მეცხრე სერია. ასევე გამოიწერეთ ზუკა გაბელიას არხი, რომლის არხის ლინკი იქნება კომენტარებში. გამოიწერეთ არხი და ასევე დალაიქეთ ვიდეო და ახლა კი ნახვამდის.